რაშედეგი ხდება ქვეყანა მერვე გიორგობას ვარდების რევოლუციიდან თავარ მიღწევებად ის რეფორმების ახალდება რომლებიც ბოლო წლების განმავლობაში განხორციელდა დღეს ამ რეფორმებს უკვე საერთაშორისო ორგანიზაციების საქართველოს წარმატების ფორმულა დაფასებენ გიორგი გაბუნია უფრო დეტალურად იმ ცვლილებების შესახებ რომლებიც ქვეყანაში ვარდების რევოლუციის შემდეგ მოხდა ბოლო 8 წლის განმავლობაში გატარებულ რეფორმებს შორის ყველაზე მასშტაბური და შესამჩნევი სამართალდამცველ სტრუქტურებში განხორციელებული ცვლილებებია. პოლიციის პირადი შემადგენლობა თითქმის მთლიანად შეიცვალა და გაჩნდა პატრული. კორუფცია აღმოიფხვრა და დამარცხდა ქურდული მენტალიტეტი. რეფორმირებული სტრუქტურის სიმბოლოდ კი გამჭვირვალე შენობები იქცა. ის ტრადიციები, სტანდარტები, რაც იყო საქართველოში 8 წლის წინ, ის სტანდარტები და ის ტრადიციები აღარ არის საქართველოში. დღეს ქართული ხალხის განწყობა იგივე მენტალიტეტი, რომელიც გააჩნდა ქართველ ხალხს, კრიმინალთან დაკავშირებით, პოლიციასთან დაკავშირებით, რადიკალურ თავის შეცვლა, ჩვენ ქართველებს ჰქონდა განწყობა, რომ ამ სისტემაში მოშლა შეუძლებელია, კორუფცია და კრიმინალიზაცია არის ქართული კულტურის ნაწილი და ყველა დავწერთ, რომ ქართველები არიან ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული, ყველაზე არაკრიმინალური, ყველაზე შრომისმოყვარე და ყველაზე ლიბერალი საზოგადოება თემ მსოფლიოში, რამაც და რო არა საზოგადოების გარდაჭერა, ეს რეფორმი ახალ განხორციელდებოდა. ის რომ დღეს კრიმინალობა არის მისაბაძი, ეს არის ყველაზე დიდი გამარჯვება, იმიტომ რომ იმ საზოგადოებაში, სადაც ყველას უნდა იყოს წარმატებული მოსწავლე, წარმატებული სტუდენტი, წარმატებული ჟურნალისტი, წარმატებული მხატვარი, წარმატებული პოლიციელი, ეს არის ჯანმრთელი საზოგადოება. იმ საზოგადოებაში, სადაც ყველას უნდა იყოს ყველა თვითონ ან მისი მეგობარი ყოფილიყო კანონიერი ქურდი, აიღო წილები და რეკეტი გამოერთმია ფული მეწარმისათვის, ის საზოგადოება იყო ავანტყოფე და განცირული იყო დაღუპვისაგან. მადლობა მერც ჩვენ იმ გზას გვერდი აუარეთ და მივდივართ იმ სწორე გზით, რომელიც საბოლოო ჯამში ჩვენ თვითონი ჩვენი ოჯახის კეთილდღეობამდე მიგვიყვანს. კორუფციის დამარცხების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება ბიუროკრატიის შემცირება. ამ კუთხით კი უმთავრესი ინოვაცია იუსტიციის სახლებია, რომლებიც უკვე საქართველოს რამდენიმე ქალაქში მოქმედებს. რა იყო და რა არის დღეს? ჩვენ ყველაზე კორუმპირებული ქვეყნა ვიქეცით, ერთ-ერთ ყველაზე არაკორუმპირებულ ქვეყანად მსოფლიოში. ყველაზე განუვითარებელი ქვეყნიდან ვიქეცით, ერთ-ერთ ყველაზე სწრაფად მზარდ ქვეყანად მსოფლიოში. ყველაზე დაუცველი ქვეყნიდან ყველაზე უსაფრთხო ქვეყანად ვიქეცით და რაც მთავარია, ყველაზე ბიუროკრატიული ქვეყნიდან ვიქეცით ყველაზე ნაკლებ ბიუროკრატიულ ქვეყანად მსოფლიოში. ამას მოწყობს რეფორმები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ საქართველოში. ეკონომიკის სფეროში მიღწეულ შედეგებზე ციფრები თავად საუბრობს. ბოლო წლებში გაიზარდა როგორც სახელმწიფო დაფინანსება, აგრეთვე უცხოური ინვესტიციები. ქვეყნის საერთაშორისო რეიტინგი გაუმჯობესდა, რაც მის ეკონომიკის სტაბილურობის გამყარებაზე მეტყველებს. გაიზარდა სახელმწიფო ბიუჯეტი, გაიზარდა საპენსიო პაკეტი, რომელიც უკვე ხანდაზმულთა დაზღვევასაც გულისხმობს. 8 წლის წინანდელი საქართველო გავახსოვთ. და ძალიან მარტივი გახდება ნებისმიერი ადამიანისთვის ამის შეჯავა. ახლა კი ამობერო რა მოხდა მე რო ელექტროენერგია გვაქვს, მე რა რომ კორუფცია არ არის, მე რო პოლიცია ფულს არ იღებს. ხო, გასაგებია ეს პრობლემა. 8 წელს წინ ეს ხო ყოველდღიური ცხოვრება იყო ჩვენი ერის და ჩვენი მოსახლეობა, ჩვენი საზოგადოება. ალბათ ყველაზე დიდი მიღწევა მაინც კორუფციას ებრძოლა. ჩვენ ვხედავთ რეალურ შედეგებს სექტორების მიხედვით, როგორც ტურიზმის სექტორში, ტურიზმის სექტორი სწრაფი ტემპით ვითარდება და ქმნის სამუშაო ადგილებს, მის საშუალებას მცირე და საშუალო ბიზნესისთვის გამოითარდეს. ვხედავთ რეალურ შედეგებს ავიაციაში, უფრო მეტი ავიაკომპანია დაფინანსდა დღეს საქართველოში. ვხედავთ რეალურ შედეგებს მშენებლობაში, მაგალითია ტრამპის მშენებლობა ბათუმში და ვხედავთ რეალურ შედეგებს ბიზნესის გამვითარებაში. ბოლო 8 წლის განმავლობაში უამრავი რამ გავაკეთეთ იმისათვის, რომ გაუმჯობესებულიყო საბაჟო პოლიტიკა და საბაჟო ადმინისტრირება. ჩვენ განვაახლეთ და ახლა ავაშენეთ თავიდან საბაჟო გამშვები პუნქტები, საბაჟო პორტალები, რაც რეალურად წარმოადგენს ამ ქვეყნის სავიზიტო ბარათს. ჩვენ ბოლო წლების განმავლობაში მაქსიმალურად შევეცადეთ, რომ შეგვემცირებია საგადასახადო წნეხი 2003-2004 წლებში. ჩვენ გვქონდა 21 გადასახადი, დღეს გვაქვს 6 გადასახადი. თუ წლების წინ ჩვენი ქვეყანა რუსეთის ენერგორესურსებზე იყო დამოკიდებული, ახლა სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა. საქართველოს ახალი ენერგო პარტნიორები ჰყავს, ხოლო ბევრი დასახლებული პუნქტი, რომელსაც ბუნებრივი აირი არასოდეს მიეწოდებოდა, უკვე გაზიფიცირებულია. ადგილობრივი ჰიდრორესურსების ეფექტური გამოყენების ხარჯზე მოსახლეობა დენით 24 საათის განმავლობაშია უზრუნველყოფილი. ქვეყანაში გამომუშავებული ჭარბი ელექტროენერგია კი უკვე ექსპორტზეც გადის.
Torres Cesares, Tlianat, importer, Kakendan, exporter, Kakana Chamokali Beba, Chernova Hotel, Tamatabit Infrastructure, Shere Globas, Uko Turket is Mimar Tulabit, Songhet is Azerbaijan is Mimar Tulabit, Romarse of the Skatnat Semi Sasha Lebebi, Imotisoga, Dices, Sagatolo, Sarmoguli, Electroenergia, Exports, Tatavistot, Sagatolo, Shasrenoguli, Hydro, Electrosaguri, Pulis, Polisa, Mosakura, Base of Days of Cartel Bomb Horribles, Tam Horribis, Rastan, Tati. Ikneba garantirebuli gzelvadian periodchi stabilur da usaptva elektromarkeba. Საქართველოს ნებისმიერ კუთხემდე მისვლა მსუბუქი ავტომობილით სწრაფად და მარტივად უნდა იყოს შესაძლებელი. ასეთია სახელმწიფოს გეგმა. ამისათვის კი მთელს ქვეყანაში ინტენსიურად მიმდინარეობს თანამედროვე მაგისტრალების, გზების, ხიდებისა და გვირაბების მშენებლობა. Mina gitkat rom sakom mishlovan izurebi ko infrastrukturus gamu tarabis mimar tulebit ambolo tulebis gamu lobashi magat sero tarmo dvino sakat toshiare su shudiat kilometri centralul gizada misis hametas kutas kilometris rehabilitacia muqtini otkhas khidis rehabilitacia muqtini tormuzi akhali khidi awashini mes tausa drat sakzom shirebul basi khiba akhali gurabe bi gaqsenit dikhodzi da khapsenit სვეთი რუსი კორთან ორ ახალ გვირაბს ეს პირველი ახალი გვირაბებია თავიდან ნულიდან რო დაიწყოს მინა გითხრათ რომ მნიშვნელოვანი პრობლემები დაგვხვდა სამწუხაროდ ჩვენ წყლის მომარაგების მიმართულებით ქალაქებში არ იყო წყალი ბევრი მიზრუნეთ ტურიზმზე ყვალის ტბა ილიას ტბა ნეკრესი ავიყვანეთ გზას სვანეთში დაგეგმილი პროექტის მიხედვით მალე ახალი მაგისტრალით ბათუმამდე ჩასვლა 3 საათში უნდა გახდეს შესაძლებელი, თუმცა ამას დიდი მნიშვნელობა არ ექნებოდა აჭარა რომ ქვეყნის სრულფასოვანი ნაწილი არ ყოფილიყო. ვარდების რევოლუციიდან სულ რამდენიმე თვეში აჭარა გათავისუფლდა აბაშიძის მმართველობისგან და სწორედ ამის შემდეგ დაიწყო ბათუმის ერთ-ერთ უმთავრეს ტურისტულ ცენტრად ჩამოყალიბება. ქალაქში აშენდა უმაღლესი დონის სასტუმროები, განახლდა ძველი უბნები, ბულვარი, სკვერები, ამოქმედა ახალი დასასვენებელ გასართობი ობიექტები. ბათუმის ახლად მოწყობილ მოედნებზე კი უკვე არაერთი მსოფლიო ვარსკვლავის კონცერტი გაიმართა. ტურისტებისა და თავად ჩვენი ქვეყნის მოსახლეობისთვისაც საქართველოში აღმოსაჩენი კიდევ ბევრი ადგილია. მაგალითად, კიდევ ერთი ზღვისპირა კურორტი ანაკლია. აქედან კი არც თუ ისე შორს არის მაღალმთიანი მესტია, სადაც თოვლი თითქმის მთელი წლის განმავლობაში დევს. დამსვენებლების კომფორტისთვის აქაც ახალი სასტუმროები ამოქმედდა. განახლდა ინფრასტრუქტურა და აშენდა ახალი აეროპორტი. ქვეყნის მეორე დედაქალაქად ყალიბდება ქუთაისი. 2012 წლიდან პარლამენტი სწორედ აქ უნდა გადავიდეს. გაიხსნება მთავრობის სახლი. უკვე განახლდა ქალაქის მნიშვნელოვანი ნაგებობები. ქართული წესჩვეულებების მოყვარულებისთვის ერთ-ერთ საუკეთესო ადგილად კახეთი რჩება. სიღნაღთან ერთად აქ რეაბილიტაცია სხვა ისტორიულ ანსამბლებსაც ჩაუტარდა. ყველაზე დიდი პოპულარობით კი კახეთში ტრადიციული მარნები, ღვინის ტურები და ახლა დაშენებული დასასვენებელი კომპლექსები სარგებლობს. ქვეყნის მთავარ ტურისტულ ატრაქციონებს შორის რჩება დედაქალაქიც. პიაცის ქვეშ გახსნილ მუზეუმად ქცეულ ძველ თბილისს, ახალ პარკებსა და განახლებულ ქუჩებს დღეს კიდევ ერთი ისტორიული უბანი. აღმაშენებლის გამზირი შეემატა. თუმცა უცხოელები საქართველოში არამხოლოდ ტურისტული ან საქმიანი ვიზიტებით ჩამოდიან. ბევრი მოხალისე ქვეყანაში როგორც მასწავლებელი ჩამოდის. სკოლებში ინგლისური ენის შესწავლის გაძლიერება მთავრობის ძირითად პრიორიტეტებს შორის არის. ბოლო წლების ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა კი ეროვნული გამოცდების შემოღება იყო. ერთ-ერთი მთავარი ჩვენი მიღწევა არის ის, რომ ჩვენი ბავშვები აბარებენ უმაღლეს სასწავლებლებში თავისი ნიჭით, თავისი შრომით და არამშობლების ფულით, ბიზნესულ მამიდაშვილების დახმარებით. ეს არის უმნიშვნელოვანესი ფუნდამენტი, რომელზეც ჩვენ ახლა აშენებთ მთლიანად განათლების სისტემას. ჩვენი მთავარი ამოცანა არის, რომ ჩვენ შვილებს ქონდეთ ესეთივე განათლება, როგორც აქვთ საფრანგეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, გერმანიაში. რაც შეეხება პოლიტიკის სფეროში ამ პერიოდში განხორციელებულ ცვლილებებს, აქ უმთავრესია საკონსტიტუციო რეფორმა. 2012 წლიდან ძალაში შევა პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრისა და პარლამენტის ძალაუფლებათა ახალი ბალანსი, რომლის საფუძველზეც საკანონმდებლო ორგანოს როლი ქვეყანაში გადამწყვეტი გახდება. ყველა იმ რეფორმას, რომელიც ქვეყანაში მოხდა, ცხადია, ჭირდებოდა და ჭირდება საკანონმდებლო ჩარჩო და საფუძველი, ამიტომ ამ 8 წლის განმავლობაში ყველა ამ რეფორმამ გაიარა პარლამენტში და პარლამენტი ჩართული იყო ყველა მიმართულებით, მაგრამ პოლიტიკური რეფორმებიდან, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით გამოყოფდი საკონსტიტუციო რეფორმას. ეს არის უმნიშვნელოვანესი ჩვენ ქვეყანაში სტაბილურობისთვის. ჩვენ გადავდივართ 2012 წლიდან გადავდივართ სისტემაზე, რომელიც არის პრაქტიკულად ევროპული მოდელი, რომლის მითანახმათაც საქართველოში იქნება მართლობის ევროპული დემოკრატია, საპარლამენტო დემოკრატია და ეს იქნება მოდელი, რომელიც უზრუნველყოფს ამ ქვეყანაში სტაბილურ დემოკრატიულ განვითარებას.
ხელისუფლების წევრებისა და ანალიტიკოსების შეფასებით, სწორედ ბოლო წლების განმავლობაში გატარებული რეფორმების შედეგია საქართველოს წარმატების აღიარება საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ, ქვეყნის მიმართ გაზრდილი ნდობა და გაუმჯობესებული რეიტინგები. ამ ცვლილებების ეფექტურობას მიუთითებს ცოტახნის წინ თბილისში ნატოს გენერალური მდივნის მიერ გაკეთებული განცხადებაც, რომ დღეს საქართველო უფრო ახლოს დგას ალიანსთან და ევროკავშირთან, ვიდრე ოდესმე.